დილამშვიდობის გუშინ რაღაც პრობლემები შევიქმნა და ვერ მოვჭით და დღეს მოვჭით, უკვე დავაგეთ ბალახი, გავუშვით სარწყავი. აი, ნაკეთ მაქვს გაშვებული ხელით, ჯერ ავტომატურად არ დაგვიშვია. ესე დაყენებული გვაქვს ორ წუთზე საცხოვრად. აი, ასე ზამთრზე გამოვდივარ რა. მაქსიმალურად ფარავს მთლიანად გამოცად, აქ ექსპერიმენტები აყვიდა ძალიან ლამაზად. და აქ სექტორშიც განახებთ ახლა გავა. აი, ეს სექტორი უკვე მოწყული არის, ჩავთვლით წეღან მოწყვა. მოწყვა და მშვენივრად მუშაობს. ესეც. და ძალიან ლამაზი გამოყენება. დროთა განმავლობაში ეს ზოლები დაიფარება. ბალახი რო განაგავს კარგად ფესვებს, ზოლები დაიფარება.